სახელმწიფოების საპატივცემულო საზოგადოება თქვენ გესმოდათ ახლა ჯანსუ კახიძის ხმა სრულდება მისი სახელობის მეორე საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი დღეს და ხვალ გამართება კონცერტები რომელიც მიეძღვნება ჯანსუ კახიძის სასიმღერო შემოქმედებას დღევანდელ კონცერტში მონაწილეობს თბილისის სიმფონიური ორკესტრი ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ანსამბლი რუსთავი და ნელ-ნელა მე რაღაცა პატარა დეტალებს მოგიყვებით ხოლმე ჯანსუ კახიძის ცხოვრებიდან და შემოქმედებიდან რასთანაც პრინციპში ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა მაკავშირებს სიახლოვე და მონატრება და ასე შემდეგ ეხლა დავიწყოთ კონცერტი ეხლა ჩვენ დავიწყებთ 50-იანი წლებიდან, როდესაც პირველ მიღწევად შეიძლება ჩაითვალოს ანსამბლ შვიდკაცას შექმნა. ეს იყვნენ სულ 20-22 წლის ბიჭები, მათგან თითქმის არავინ არ იყო პროფესიონალი მუსიკოსი და თავისი ნიჭიერებით და ამ ახალგაზრდული ჟინით მოახერხეს ის, რომ მსოფლიო ახალგაზრდულ ფესტივალზე ოქროს მედლები არ დაუთმეს არავის მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უმდოდათ რაღაცა სხვადასხვა გზებით, რომ მათ წინ სხვები დაეყენებინათ, იმიტომ რომ ეს ფესტივალი ტარდებოდა მოსკოვში იმ წელს. მაგრამ არავის შანსი არ დაუტოვეს და ეს ოქროს მედლები წამოიღეს. სამწუხაროდ დღეს შვიდკაცადან არავინ აღარ არის, როგორ მოგახსენეთ, მაგრამ დარჩა მათი შემოქმედება და მე მინდა გაგაცნოთ ორი სიმღერა. 57 წელსში 1957 წელსში შვიდკაცას ნამღერი ორი სიმღერა. ერთი გახლავთ ჯანსუ კახიძის მუსიკა, ხოლო მეორე სადღაც გამოქეკა იმერეთში სახუმარო სიმღერა, რომელსაც თვითონ გაუკეთა არანჟირება და ეს ორი სიმღერა მინდა შემოგთავაზოთ ანსამბლ რუსთავის შესრულებით. ჩიკ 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 ჩიკ
შენებენ მაღლაფუდეს გახარიან დაგალობენ დილდილადელა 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 Sabralo aquela kvari michvela tula da saha da mesicili tavdebi metsineba ha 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 Мама ჩემი განათლებით გახდა საგუნდო დირიჟორი. შემდეგ დაამთავრა სიმფონიური დირიჟორობის ასპირანტურა. მაგრამ მუსიკას წერდა 50-იან წლებიდან, კიდევ უფრო ადრე 51-52 წლიდან შემონახულია მისი რაღაც პირველი ცდები ამ თვალსაზრისით. მაგრამ ცხოვრების ბოლომდე თავისთავად კომპოზიტორად ართულიდა. Арц композитора კავშირის წევრი არ იყო და საერთოდ ამბობდა რომ კომპოზიტორი არისო ვაგნერიო და ჩვენ რასაც ვაკეთებთ რომ სიმღერას წერებთო და ასე შემდეგ ხო ჩვენი სიამოვნებისთვის და ხანდახან ზოგიერთი სიმღერა საქართველოში რჩება ხალხში და გადადის თაობიდან თაობაში. აი ესე გამოვიდა რომ ისი ძალიან ბევრი სიმღერა დარჩა და ძალიან ხშირად ზოგს გონია რომ ეს ხალხური სიმღერაა. ზოგმა იცის რომ ეს მისი შექმნილია და მე მინდა წარმოგიდგინოთ ეს სიმღერები, ზოგიერთი რა საკვირველია, ესა დაახლოებით 100-ზე მეტი სიმღერა აქვს შექმნილი. სპეციალურად ესე არ დამჯდარა და სიმღერა არ დაუწერი არასდროს. ყოველთვის იყო რაღაცა საჭიროება მისი. ან სპექტაკლს აფორმებდა თეატრში, ან კინოფილმისთვის წერდა მუსიკას და აი ძირითადად ამ ფორმით ხდებოდა ნაწარმოებების შექმნა. ის სიმღერა, რომელსაც ახლა ჩვენ შევასრულებთ, ეს გახლავთ სიმღერა კინოფილმიდან მოიტაცეს თამარ ქალი, რომლის რეჟისორიც გახლავთ ხალბატონი ლეილა გორდელაძე.
ახლა შესრულდება ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი სიმღერა, რომელსაც ჰქვია ურმული. ეს გახლავთ თემურ ფალავანდიშვილის ფილმიდან „ჭიდაობას რა უნდა“ და შეასრულებს მას დათო გველესიანი.
მოვიწევს სცენაზე ჯანსუ ხახიძის ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ მომღერალს, რომელმაც მასთან სიმღერა დაიწყო დაახლოებით 16 წლის ასაკში. ეს გახლავთ ეკა მამალაძე. უმეტესი დუეტები, რაც კი აქ ჯანსუღ კახიძეს დაწერილი, არის სულ მისი და ეკას ჩაწერილი და ამ სახით შემორჩა დღეს აუდიო ჩანაწერების სახით. ეხლა შემოგთავაზებთ ორ სიმღერას ბატონი ოთარ კობერიძის ფილმიდან ეძებე მოკავშირე. Thank you.
ქვედრულა მოდიდებულა ქვედრულა მოდიდებულა შენი ქვედრულა მოდიდეს თუ არ იცვალო სპირია ფანჯრები ეს გახლავთ ბატონი დევი აბაშიძის ფილმი მუსიკალური ფილმი ეგრეთ წოდებული სადაც ბევრი მუსიკაა და ძალიან დიდი მადლობა მას იმიტომ რომ დააწერინა რამოდენიმე არაჩვეულებრივი სიმღერა რომლებიც დარჩენდა დღეს ხალხი იმას ღირის უკვე როგორც ხალხურს დროსწრაფად გადის ჩემი მზე ჩადის დღეს ვიცი უკვე სხვისი ჯერია და მაინც მინდა ვიმღერო ისე ჩემს ბავშვობაში რაც მიმღერია როკნა რომ ჩემს ერთზე დაუთმობია ჩემს იბერებადე ეს შენზე გულში რაც მიგოვია თმაში ჯავარა შემოვლია ეს შენზე გულში რაც მიგოვია თმაში ჯავარა Jesus.
ზეგულში რაც მიგლოვია თამაში ჯამარა შემოვერია ეს ზეგულში რაც მიგლოვია თამაში ჯამარა შემდეგი სიმღერა, რომელიც ახლა შესრულდება, ამ სიმღერას რაღაც საინტერესო ბედი აქვს. ეს სიმღერა გახლავთ დაწერილი ელდარ შენგელაიას ფილმისთვის „შერეკილები“. როდესაც ბატონმა ელდარმა მოისმინა ეს სიმღერა, თქვა, რომ არაჩვეულებრივი სიმღერაა, მაგრამ ის იღებს სულ სხვა ფილმს, რომელშიც ეს სიმღერა არ გამოადგება. ამიტომ დარჩა ეს სიმღერა ესე უპატრონოდ და შემდეგ ესე იპოვა თავისი ადგილი ესტრადაზე. საერთოდ ორი სიტყვა მინდა ვთქვა მამას და ბატონი პეტრე გრუზინსკის თანამშრომლობაზე. Ну, გადაჭრით შემიძლია ვთქვა, რომ 98% მის სიმღერების ტექსტები არის ბატონი პეტრეს მიერ დაწერილი. მე მახსოვს ბავშვობაში ეს როგორ ხდებოდა ჩვენთან სახლში, ბატონი პეტრე მოვიდოდა, დაუჯდებოდა გვერდზე, მოისმენდა სიმღერას, დახუჭავდა თვალებს, მე რაღაცას თავისთვის ჩაიწერდა, ეგრეთ წოდებულ ბალვანკას, მარცვლებს. მეორე დღეს მოდიოდა არაჩვეულებრივი ლექსი და თქვენ ყველა მიცით, როგორი პოეტი იყო ბატონი პეტრე, სულ არ ჭირდება მუსიკა მის ლექსებს, ესეთი პოეზია აქვს მას, მაგრამ როდესაც ამას კიდე მუსიკა ეხმარება, ეს სრულიად ღვთაებრივი ხდება. ასე რომ ნათელში ამყოფოს ბატონი პეტრე და მათი ეს თანამშრომლობა. მაღლაცაში აფრინალები რირავდება გადმოვხედავ ქრეხანას ორანინა ზეთხუმბლებზე წამოწები წამოწებით თავადაო ერავონერა ჩამოგძახერ აბადავარ
Георгий Александрия. Исев ам ფილმიდან გამოაღეთ ფანჯრები. Ადმის ლოქებით მოიტანს შენს მეყვავილებს და შენს ურნელებას მომა მაისი შენ კი აღარ და მე ვოდები და მე არ ვიცი რა მე შეგელება Si scena chiaga da melodemi da me arbitri ma me scena va Scena mo slavni solo slavo mio Scena che va sa la mano
გაზაფხული ვერ მიშველის ვეღარ გამომწვლის უშენოდ ჩემთვის მაისიც კი ველი მაისებს დავარადობის თვეს ხინის ნაცვლად ამ გულს გამოცლის შენზე უძირო სევდით ამიფსებს დავარადობის თვეს ხინის ნაცვლად ამ გულს გამოცლის შენზე უძირო სევდით ამიფსებს ჩემს მაგაც ლუკმა უჭირდეს მაშინ მე წაღონა მწამიოს ის თხილის გული რა მინდა თუ ცხრა ჯერ ცხრა არ გაიღო რომ იცი სხვა საცმა გულე ის ლუკმა უფრო გბირია მე რომ ვენგროს საცმი შოვილდეში ძმა გაცცირია ანა ჩავადა რა ვირს სიცოცხლე ძალადა რა ვირს კონდეს ქვეყნის სიმდიდრე ეხლა მას ხალად არ ავის ქვეყანა ჩალად არ ავის სიცოცხლე ძალად არ ავის კონდეს ქვეყნის სიმდიდრე ეხლა მას ხალად არ ავის რასაც ვიშოვნი და ხარჯავ ცხოვრებას გემოს გამუგე სამის მაგი ბრად გულის თოლს გოდრით მიხაქებს სამურე შერო მაგროვე მადგინდა გაბარმავებს ოქროს დრიალი ვიდობს კეიფში გამიოც ცხოვრება ოქრდიალი ქვეყანა ჩავადა რა ვირს სიცოცხლე ძალადა რა ვირს კინდოდეს ქვეყნის სიმდიდრე ეხლა მას ხალად არ ქვეყანა ჩალად არ ავის სიცოცხლე ძალად არ ავის მიქონდეს ქვეყნის სიმდიდრე ეხლა მას ხალად არ ავის ეხლა მას ხალად არ ავის ეხლა მას ხალად არ ავის ჩარადა და რუსთა
Марус мала, да откнула. Симарус мала, да откнула. Саткмени чами гуши мавзгу. Სიმღერა სპეციალურად ეკასთვის არის დაწერილი და რასაკვირველია, მისი პირველი შემსრულებელიც ის არის და ჩემთანაც კი მღერის. ეს სიმღერაც დაწერილი არის ტელეფილმისთვის, აჭარის ტელევიზიის შეკვეთით. მას ქვია სიმღერა ბათუმზე და ჩვენ ახლა მას შეგისრულებთ ასაბ რუსთავთან და ეკასთან ერთად. მიმოზების ბილიკები ზღვისკენ გამადევარო ცისფერო და ვარდისფერო ჩემო ოქროს მდევანო ციტქართულო მზითქართულო ხმით და სისხლით ქართულო უძველესო უახლესო უმაღლესო ბათუმო ციტქართულო ხმით და სისხლით ქართულო Oh
Oh, randinger daga obles, satagar tves mziani, Bogashores dedis kalfas, gamik samas liani, atzderarin shemogabedos, atzderabir adabdavos, svata kredniz vedo kado, kado vedo kado. Spero da paradispero patuo Cemo, cemo, prosperano ახლა პატარა სურპრიზი გვაქვს ჩვენ. ახლა სცენაზე მინდა მოვიწვიოთ ჯანსუ კარძის შვილიშვილი, ნატო კახიძე. Ჩვენ შევასრულებთ ასე ვთქვათ პატარა პოპურის ნანა ჯანელიძის ფილმიდან იავნანა.
ცხოვრება სიხარულით სახსეა დარდიმანდი კაცის წესი ასეა ისიც ხელა უძილობა თავსია რომ იდგრიოთ გივნით სავსეა გემოვიცი დღეღამეში გავცვალე ჩემი რუმბი გურძლის ველი დაცალე Veras gerci me che i prima tale che muovi ci dogamo ci attuale Teatar tatar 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 Che muovi ci dogamo ci attuale Poguare khar petare ganas risika Esa zantro pitesh khasho virsika Ziamo a quetna khazas da tes mi ada tsati mi naida da Ari kats meva chem vam zero zevar zeva Ove didan chem zetsa beber tela deda mitsa poli dati Ra kargia es kvekana ra kargia es kvekana ამეცავა თილა მოდის ფაცაცინა დღეს შაბათზე აბანახერა მოდი ემირა მოდი და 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 გარეთ მე ვარ შინაც მე ვარ იმიტომ რომ ზევარ ზევა ამოვალდა ლურჯიციდან თვალს ჩაუკრა ვისაც მინდა თვალს ჩაუკრა ვისაც მინდა ზღაპარიხო ზღაპარიხო ქვეყნად საქმე აღარიხო ველი პეტრე ძილითადა უსაქმობით მომდარიყო უსაქმობით მომდარიყო გედი ჯინჯარაძე Yeah, but no, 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 no.
Da gezep dilatu binediyan Ama da var gulşi tetkli binediyan Eki mu bas tugamite vamadliyan Da imo çoşeni sopli sratliyan Чем се зошила и я не мавлия, Дай от сочени сопли сратрия. Чем с паджрептан вили вино разгишли, Sakto, she se nakhvasnuda mishli. Sila mazet skeri drodi gatsvela. Dardi nugak samunyara nam tveva. Sila mazet skeri drodi gatsvela. Dardi numasa uvijala Čem se zošiga i jale malija Daj od soše mi sopli Ramatzuchebs unda michvde pavada Shem galava
სიმღერა, რომელიც შევიდა ელდა შენგელაიას ფილმში შერეგილები.
Ერთ სიურპრიზი მაქვს, ხმე არც არ გამოაცხადე, ფერწოთით გავალ და დაუბრუნდები.
ma sultana.